მოგესალმებით, მეგობრებო. მე ლადო ვარ, ეს ჩემი არქია. მე ვიმყოფები სამების ტაძრის ეზოში. დღეს პეტრე პავლობაა და აქედან გილოცავთ ყველას ამ დღესასწაულს. ეხლა რა მინდა გითხრათ? ესეთი აზრი მომევიდა. აი ეს შევნიშნე, რომ სამების ტაძრის ტერიტორიიდან მინდა გაჩვენოთ რამდენი ტაძარი ჩანს. აი ვცდილობ გაჩვენოთ მამა დავითი. ეს ერთი. ნარიყალა. აი ფემოთაც კიდე მოშანს. კიდევ ერთი ტაძარი. დაახლოებით ერთი 5-6 ტაძარი დავითვალე, რაც ჩანს სამების ტაძრის ტერიტორიიდან.